მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია, 4 საათი და რადიო სამხრეთის კარიბჭის ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს. დღეს ძალიან საინტერესო თემაზე უნდა გესაუბროთ. ეს ეხება ჩვილებს. რას ნიშნავს ზოგადად ჩვილობა, რა დრომდე გრძელდება ეს პერიოდი და როგორ უნდა მოვუაროთ ამ პერიოდში ჩვენს პატარას. ამ საინტერესო თემას სასაუბროთ დღეს ჩვენთან პედიატრი გულო მოდებაძე მოვიდა. ქალბატონო გულო, ძალიან დიდი მადლობა, რომ გამოყეთ თქვენი გრაფიკიდან დრო და მოვბრძანდით ჩვენთან გადაცემაში და დაგისვათ პირველ კითხვას, რა არის ზოგადად ჩვილობა, რა ასაკამდე გრძელდება ის და რა რეკომენდაციები აქვთ მშობლებს ამ პერიოდში, როგორ მოვუარონ პატარებს. მოგესალმებით, ქალბატონო თამარ. მივესალმები ჩვენს რადიო მსმენელებს, მაყურებლებს და დიდი მადლობა მოწვევისთვის, რომ მომეცა საშუალება ამ თემებზე საუბრისთვის, საუბარზე თქვენთან. ახლა რა არის ჩვილობის ასაკი? ჩვილობის ასაკი იგულისხმება 14 დღიდან 2 წლამდე. ბავშვი ითვლება ჩვილად. ამ ჩვილობის ასაკში დედებს ძალიან ხშირი კონტაქტი უნდა ქონდეთ, აი დაიბადა ბავშვი, ხო? თავიდან სამშობიაროდანვე გამოეწერება თუ არა 14 დღის ასაკში, ორი კვირის ასაკში უკვე უნდა მიმართოს პედიატრს, რომელიც ასწავლის დედას, როგორ უნდა მოიქცეს, როგორ უნდა მოიქცეს ბავშვს, როგორ უნდა აჭამოს, როგორ უნდა ჩააცვას, როგორ უნდა დაიცვას უსაფრთხოების წესები. და თვითონ ამ ჩვილობის ასაკში ერთ წლამდე არსებობს მეთვალყურეობა, ადრე იყო საპატრონაჟო სისტემა და ახლა არის ესა 7 ვიზიტი ექიმთან, 7 ვიზიტი ეს იმ შემთხვევაში, როცა არის ჯანმრთელი ბავშვი. მაგრამ თუ ბავშვი ხშირად ავადობს, დამატებითი ვიზიტი არის განუსაზღვრელი. განსაზღვრული არ არის რამდენჯერ მივა ექიმთან. ექიმს და მე მინდა დაგანახოთ ეს თემა არა იქიდან მარტო მშობლის კუთხიდან, არა მინდა დაგანახოთ ექიმის და მშობლის ურთიერთობა, როგორ უნდა იყოს, როგორ რა კითხვას დამისვით, როგორ უნდა მოვაროს ჩვილობის ასაკში ბავშვს, როგორია, აი ძალიან ბევრი პრობლემა წარმოიჭრება ბავშვის მორის, მით უმეტეს ახალ ბედა დედებთან, ვისაც ყავს პირველი შვილი. ეს არის პირველი ძუძუთი კვება, როგორ უნდა კვებოს. ეს ძალიან დიდი პრობლემა ახალგაზრდა დედებს ძალიან უჭირთ. აქ არის ბევრი პრობლემა, ძუძუზე სწორი მოჭიდების პრობლემა, როგორ უნდა მოეჭიდოს, სწორი პოზიცია როგორ უნდა დაიჭიროს ბავშვი, რამდენჯერ უნდა აჭამოს დღეში, რამდენი წუთი უნდა აჭამოს, რომ ბავშვმა კარგად დანაყდეს ახალშობილი. შემდეგ მოდის ჰიგიენური წესები, უნდა მოხდეს ყოველდღე თვალის, ყურის, ჭიპის, კანის დამუშავება. შემდეგ მოდის ბავშვისათვის ყველაზე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს უსაფრთხო გარემოს შექმნას. სად იქნება ბავშვი, როგორ გარემოში ცხოვრებს, როგორი გათბობის სისტემაა, როგორი საწოლი აქვს, როგორ ექცევიან მშობლები, რამდენი კაცი ცხოვრობს ოჯახში თავისთვის, როგორ და ძალიან ბევრი რაღაცა, რომელიც ესეთი რაღაცა გამზადებული რეცეპტები, რომ აი ესე უნდა იყოს, არსებობს რაღაცა კრიტერიუმები, მაგრამ ყველა დედამ თავის ბავშვს და იგივე ექიმა ინდივიდუალურად მოარგოს თავის შვილს. იმიტომ რომ როცა იბადება პატარა ახალშობილი, არა, ის უკვე არის ინდივიდი. ამიტომ ყველას აქ ინდივიდუალური მიდგომა უნდა მიუდგეს ექიმიც და მშობელიც. და ამიტომ სასურველია თუ ხშირ კონტაქტში იქნება დედა ექიმთან და მიიღებს პირველ კონსულტაციებს. მე ახლა როგორც ჩემი სამსახურეობრივი გამოცდილებიდან და ამდენი წლის პედიატრი ვარ, უბრალოდ მინდა გითხრათ, რომ ზოგჯერ ძალიან დაგვიანებული მოყავს დედას ჩვილი ექიმთან. აი დაიბადა, გაეწერა სამშობიაროდან, მოდის ორი თვისა. ორი თვის ასაკში უკვე ძალიან დაგვიანებულია. ორი კვირის ასაკში კი არა, დაჟე ერთი კვირის ასაკში უნდა იყოს მოყვანილი ბავშვი ექიმთან, პედიატრთან. გასაგებია. რომ ნებისმიერმა პედიატრმა გაუწიოს კონსულტაცია, როგორ უნდა ბავშვის მოვლა. აი შემდეგი კითხვაც ჩემი ამას უკავშირდება, რას უნდა მივაქციოთ განსაკუთრებული ყურადღება? მაინც ალბათ სიგრძე, წონა, ეს თუ არის მნიშვნელოვანი და როგორ ვაკონტროლოთ, მიყვება თუ არა თავის ასაკთან შედარებით? ამისთვის არსებობს 7 ვიზიტი პედიატრთან. ეხლა დედა თვითონ ამჩნევს ბავშვი იმატებს თუ არ იმატებს. შეიძლება ვერ შეამჩნიოს ფაქტიურად, მაგრამ როცა მივა პედიატრთან, უკვე ის პედიატრი თვითონ შეამჩნევს აწონის რამდენი აქვს მომატებული. პირველ ორ თვეში
იმატებს ყველაზე ნაკლებს ბავშვი და მერე უფრო იმატებს იწყებს მომატებას, მაგრამ შემდეგ ექვსი თვის მერე უფრო ნაკლებს იმატებს კიდე. აქვს თავისი განსაზღვრული წონები. აუცილებლად უნდა გაიზომოს გულკერდის გარშემოწერილობა, თავის გარშემოწერილობა, ყიფლიბანდი, როგორ ეხლა ყოფნის თუ არა ბავშვს საკვები და ეს დედამ უნდა შეამჩნიოს. ბავშვი ცუდად წოვს, არ იმატებს წონაში, არ ძინავს, აქვს 27 სიცხე, კუჭის მოქმედება აქვს ცუდი, ხშირად გადის და ბევრ დედას აქვს თვითონ სახლში სასწორი და წონის და არეგულირებს, იცის პედიატრისგან რამდენი უნდა მოემატოს. ახლა ყველას არა აქვს, ხო? ამიტომ ხშირი კონტაქტი უნდა იყოს პედიატრს და დედას შორის დაახლოებით 6 თვემდე მაინც. ძალიან რთულია გაიგო რა უნდა ბავშვს, იმიტომ რომ დასასრული ადამიანები მეტყველებთ და ჩვენ ამას მეტყველებით გადმოვცემთ. თუმცა ალბათ ტირილი უნდა იყოს იმის იმანიშნებელი ან წუხილი, რომ რაღაცა უჭირს ბავშვს. აი როგორ გამოვიცნოთ კონკრეტულად? ეხლა თქვა ბავშვი არ წოს ძუძუს, ხო? რაღაცა კონკრეტულ მაგალითებზე ვისაუბროთ. ბავშვი არ წოს ძუძუს, კარგად და დედა შეწუხებულია, არ წოს ძუძუს და ახალბედა დედა და არ იცის რატო არ წოს ბავშვი ძუძუს. შეიძლება ვერ ეჭიდება. მოჭიდების სწორი პოზიცია უნდა იყოს. არის რამოდენიმე პოზიცია ბავშვის, როგორ უნდა დაიჭირო, რომ არის ძუძუს თავი მთლიანად უნდა ჩაიდოს ბავშვმა პირში, თავის აი გარშემო ყავისფერი არეოლა ქვია მაგას, არეოლა მთლიანად უნდა ქონდეს პირი ზურში ჩადებული და პირი უნდა ქონდეს ესე ქვემო და ნიკაპი უნდა მიებჯინოს ძუძუს, გაღებული პირით უნდა წოვოს. ეს არის სწორი მოჭიდება. ეს სწორი მოჭიდების პოზიცია. შეიძლება ვერ ეჭიდება სწორად. მე დაჭერი ესეთი დაჭერის პოზიცია, ზოგჯერ არ უჭირავს დედას სწორად. ამიტომ ვერ წოვს კარგად ბავშვი და ამიტომ ტირის, ვერ იმატებს წონაში. კიდე რა შეიძლება გამოჩნდეს ამ პერიოდში? ყურის ტკივილი შეიძლება? არა, ყურის ტკივილები და ეს უკვე სხვა, ის არის პრობლემა. აი ყური საერთოდ ჯანმრთელ ახალშობილს არ უნდა სტკივოდეს, მაგრამ ჩვილები ადვილად უღიზიანდებათ ყური და სტკივათ. ეს არ არის ანთებითი პროცესი, რომ აი ყურის ანთება უღიზიანდებათ ყურები. შეიძლება განაობისას კი, ზოგჯერ რაღაცა სიცილისგან, ზოგჯერ ძალიან ფუთნიან. არის მაგალითად დედები, რომ მეყვანენ ბავშვს, აქვს 4-5 ქუდი ახურავს ერთდროულად თავზე. ზომიერების დაცვა. მით უმეტეს ბინის პირობებში ქუდის დაფარება არ ჭირდებათ. ტანსაცმელი უნდა შეიძლება აუცილებლად სწორად. პამპერსი ზომის მიხედვით, რომ შეხედავ რა უკვე უჭირს ბავშვს. შეიძლება არის ბავშვი ზოგჯერ ტირის, რომ უჭერს პამპერსი და ვერ ისვენებს. ზომის პამპერსი უნდა შეიძლება კარგად. აი ძალიან ბევრი ნიუანსებია გასათვალისწინებელი, რადგან შეიძლება აწყოთ ბამბის ქსოვილი, ალბათ და ბამბის ქსოვილი უნდა იქნება. ეს სინთეტიკური ნაწარმი არ შეიძინოთ ბავშვისთვის, არ შეიძინოს მშობელმა. გასაგებია. შეუძლებელია რომ ალბათ ისე გაიზარდოს პატარა, რომ რაღაცა გაუთვალისწინებელი არ მოხდეს, ან შეიძლება უფროსი დაძმის ასე ვთქვათ გამო, ან რაღაცა ტრამვა შეიძლება მიიღოს. აი რა უნდა, რას უნდა? აი თუ ბავშვმა ტრამვა მიიღო, დაიცა, მივაქციოთ ყურადღება, ან რამე მოარტყა, ან თვალში მოხდა, აუცილებლად ექიმს უნდა მიმართოს. ბინის პირობებში აი მეგ არაფერია, მე რა დაულურ და არა, ყველა ნებისმიერ ტრავმაზე ჩვილი განსაკუთრებით ერთ წლამდე უნდა მიმართოთ ექიმს. მაგასთან დაკავშირებით რეკომენდაციებს ვერ გავცემ ბინის პირობებში რა უნდა გაკეთოთ. აუც მით უმეტეს თუ დაარტყა თავი, ბავშვს აქვს ძალიან თხელი ძვალი, სუსტი აქვს თავის ქალა და შეიძლება მალე დაუზიანდეს, მოხდეს რამე ისეთი სერიოზული პრობლემა თუ ძლიერი დარტყმა იქნება. გასაგებია. ამიტომ საწოლი უნდა შეირჩეს ისე, რომ ბავშვი არ გადმოვარდეს საწოლიდან. თავიდანვე უნდა მიეჭვი უსაფრთხო გარემომდე, უსაფრთხო გარემოკი. აუცილებლად უნდა გაკონტროლდეს აი ეს საწოლის რიკულები, ეგრეთ წოდებული, რომ ბავშვმა თავი არ გამოყოს და მე არ გაეჭედოს. ბალიშების ჩაფენა უნდა მოხდეს. მატყლის საბანი და რაღაცა ისეთი ალერგიული არ უნდა იყოს, არ უნდა ეფაროს ბავშვს. აუცილებლად რაღაცა ბუნებრივი ეს ბამბის პროდუქტები. კვებასთან დაკავშირებითაც მინდა რომ გკითხოთ, რა რეკომენდაციას მისცემთ დედიკოებს? ესე იგი, ბავშვის კვებასთან რეკომენდაციას ვაძლევ ზუზუთი კვებაზე. როგორც ზოგადად რამდენი არის ნორმა? ბავშვის ძუძუთი კვება, იწყება ძუძუთი კვებით, ხო? სამშობიაროში იბადება ბავშვი და იბადება თუ არა იმ წუთში ბლოკშივე მიყვანენ ბავშვს დედას ძუძუზე. იწყება სამშობიარო ბლოკიდანვე. შემდეგ ძუძუთი კვება უნდა გაგრძელდეს, შესასურველია გაგრძელდეს 2 წლამდე.
რეკომენდაცია გაცემულია საერთაშორისო ჯანმოს მიერაც, რომ 2 წლამდე შეიძლება გაგრძელდეს, მაგრამ 6 თვემდე თუ ბავშვი იკვებება სულ ზუზუთი, ამას ქვია ექსკლუზიური კვება, ბავშვის ექსკლუზიური კვება და ძალიან აი სასურველი და კარგია, თუ ასე იკვებებიან ჩვენი ბავშვები მომავალში. ძალიან ცოტა ბავშვები იკვებებიან 6 თვემდე ზუზუთი ძალიან. ეს რაღაცა საყოფაცხოვრებო პირობების გამოც არის, დედების დასაქმების გამოც არის, ეს რომ ვერ ახერხებენ ზუზუთი კვებას ხშირად მიუხედავად იმისა, რომ ძე აქვთ. და ამიტომ ხდება ხოლმე ზოგჯერ იძულებით გადაყვანა. Ну, რა თქმა უნდა, დედებს არ ვამტყუნები, იმიტომ რომ არ აქვს ზოგჯერ ის პირობები, რომ ის საჭველიც იყიდოს და ოჯახიც არ ჩინოს და რა ვიცი, ახლა ეს უკვე სხვა სოციალური პრობლემაა. რომელი საკვები არის ყველაზე კარგი და მისაღები? დედის ზუზუთა. როცა გადავიყვანთ ბავშვს, დავამატებთ 6 თვიდან ან ახლა რა ხდება? ცი 6 თვემდე შეიძლება ამ ზუზუთი კვება გაგრძელდეს, ზუზუთი კვება გაგრძელდეს. ოღონდ 8 ჯერ და მეტად. დაახლოებით 12 ჯერ შეიძლება შეუძლია რომ დედა მაჭამოს ბავშვს საჭმელი. მაგრამ რეკომენდირებულია თუ ღამის საათებში ინტერვალს გააკეთეს, მაგრამ თუ ბავშვი შეჭამს ღამის საათებში, ესეც დასაშვებია, როცა არის ზუზუთი კვებაზე. მაგრამ 6 თვის ასაკიდან ზუზუთი კვებას აუცილებლად უნდა დაემატოს დამატებითი საკვები. დამატებით საკვებს არჩევს პედიატრი. აი ძალიან გთხოვთ, მე მგონი თქვენც ხართ დედა და ყავთ პატარა და გაითვალისწინებთ და ესე ყველა დედა გაითვალისწინებს. თვითნებურად არ მისცემ ბავშვს დამატებითი კვება. იმიტომ რომ აქ გასათვალისწინებელია ბავშვის წონა, სიგრძე, როგორ ვითარდება. არიან ბავშვები, რომლებიც არიან დაბალი წონის 6 თვემდე და მას აუცილებლად უნდა დაეწყოს სხვანაირად კვება. ბავშვები, რომელიც ზუსტად იზრდებიან წონის მიხედვით, მიყვებიან სტანდარტულ ნორმებში ჟდებიან და არ არიან ძალიან მსუქნები, იმათი კვება სხვანაირია კიდე. თუ ბავშვი მსუქანია, ეს უკვე პედიატრმა უნდა გადაწყვიტოს, რითი დაიწყოს კვება. არ არის სასურველი მსუქანი ბავშვების კვება დაიწყოს პირველი ფაფით. გასაგებია. პირიქით აი ზოგი ახალბედა დედა ნაირფერ საკვებს შეესთავაზებს ხოლმე თავიდან, რაც აი არ გირჩევთ და არც დედას არ ურჩევ, რომ ეს ნაირფეროვანი საკვები დაიწყოს. ყველა ასაკი, ყველა ახალი საკვები იწყება ჯერ ერთი. უნდა შეეჩვიოს ბავშვი ძალიან ცოტა 5-10 გრამის ოდენობით უნდა მიიღოს და შემდეგ ნენელა მოუმატოს და ერთი კვება, ეს ზუზუთი კვებაზე ვლაპარაკობ ჯერ მარტო. ზუზუთი კვების ერთი კვება უნდა შეიცვალოს ერთი საკვებით რა. ჯერ მერე შემდეგი ეტაპი იქნება მეორე საკვებზე გადასვლა. ასე რომ ერთდროულად ნაირფეროვანი საკვების მიღებას არ ურჩევ, იმიტომ რომ არ არის ჯერ მისი ორგანიზმი მზად ამისთვის. ძალიან ბევრი ინფორმაცია აქვს თანამედროვე ადამიანს 21 საუკუნეში, როცა სოციალური ქსელები არის მის წინაშე. ვის დავუჯეროთ ძილთან დაკავშირებით, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ერთი ამბობა, რომ ძალიან კარგია, როცა ბავშვს დედასთან ერთად ძინავს, იმიტომ რომ ეს განსაკუთრებული კონტაქტი არის, ხოლო მეორეები გირჩევენ, რომ თავიდანვე, დაბადებიდანვე მივაჩვიოთ პატარა თავის საწოლში ძილს, სადაც ის მარტო იქნება. თქვენ ბავშვი აუცილებლად დედა ხშირად უნდა ეფერებოდეს, ხშირად უნდა ყავდეს ხელში, ხშირად უნდა ყავდეს გურზე მეკრული, ეუბნებოდეს სასიამოვნო სიტყვებს, ჩემი ლამაზი, კარგი და ესე შემდეგ. მოეფეროს, ეს ძალიან კარგად მოქმედებს ბავშვი. ამ დროს ბავშვი უცინის, უღიმის, აბა შენ დაიჭირე ბავშვი ხელში და ცოტა ისეთი სახე მიიღე რაღაც და დაიწყებს მაშინვე ტირის. ეს არის რეკომენდირებული, მაგრამ ბავშვს როცა ძინავს ღამით, აუცილებლად უნდა იწვის თავის საწოლში. თუ დედასთან დაწვება ბავშვი, მერე აღარ ჩაწვება თავის საწოლში. გასაგებია. ამიტომ სასურველია და ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს ჰოლდინგს. დედის და ბავშვის ურთიერთობას ხელში აყვანას. აი ეს და აი როგორ უნდა გეჭიროს ესე რომ დაიჭირო ბავშვი, რაღაცა ეს დისტანცია უნდა ქონდეს და ელაპარაკო თვალით თვალში უყურო, მოეფერო. ჭამის დროს ესეთი პოზიცია უნდა მიცე, ხა ვერ ვაჩვენე ზუსტად როგორ ბულიაჟი რომ ქონდეს ვაჩვენე. გადაიწინო და ესე არ უნდა იყვირო, არ უნდა ხმამაღლა, არ უნდა ელაპარაკო ბავშვთან. კი, მივედით ჩემ კითხვაზე, როგორი გარემო უნდა შექმნა მშობლებმა, რომ ბავშვი მხოლოდ ფიზიკურად კი არა, ემოციურადაც ჯანმრთელი გაიზარდოს. ძალიან უდრო, ძალიან სასიამოვნო. კი, ანუ ნაკლები კონფლიქტი, კონფლიქტები, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ბავშვის ორგანიზმი აღიქვას. პატარა ჯერ რა ესმის, მაგრამ ამ დროს ყველაფერი ესმის.
ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო გოლიკო საინტერესო საუბრისთვის, თუმცა ერთი კითხვა მინდა, რაც ასე ვთქვათ, დღევანდელ დღემდე არ მქონდა გათვალისწინებული, მაგრამ უნდა ჩაგეკითხოთ, იმიტომ რომ ესეთი სიტუაცია არის ამ კორონავირუსთან დაკავშირებით უკვე საქართველოშიც დაფიქსირდა. გთხოვთ, რომ დედებს მისცეთ და მშობლებს ზოგადად რეკომენდაცია, როგორ მოიქცენ, ანუ ჰიგიენის რა ნორმები დაიცვან იმისთვის, რომ მაქსიმალურად თავი აერიდონ. ახლა ამ კორონავირუსებთან გავრცელებულია მეცვარ შეშფოთებული, მაგრამ პანიკის საბაბი ჯერ არ გვაქვს. ალბათ მოგვისწრებს გაზაფხული, მოგვისწრებს ვაქცინა და რაღაცას მოვერევით. ასე რომ მოსახლეობასაც და დედებსაც ურჩევთ პანიკაში არ ჩავარდნენ. არის ესეთი მოსაზრება, არ ვამტკიცებ და არ ვამბობ, მაგრამ სოციალურ ქსელებშიც გაჟღერდა და ისეთ კულუარებში, რომ ვინც იმუნიზირებულია, აცრილია ეს ბავშვები, აი აცრაზე დამავიწყდა, რომ ელაპარაკა და აუცილებლად უნდა თქვა ეკითხვა. ეს იმუნიზირებულია, ალბათ უფრო ნაკლებად არის იმის შანსი, რომ დაავადდეს, იმიტომ რომ რაღაცა ჯვარედინი ის მიდისო, რა ქვია, იმუნიტეტი, ჯვარედინი იმუნიტეტია შექმნილი და შანსია, რომ არ შეხვდეს ეს კორონავირუსი და ღმერთმაც ქნას, რომ ასე იყოს. მაგრამ ჩვენ რა უნდა გავაკეთოთ ამ ეტაპზე? მოსახლეობა ხო უძლური ვართ, რო ვთქვათ რა, აი რაც ჩვენ შეგვიძლია ის გავაკეთოთ. მოვერიდოთ კოცნას, დავიბანოთ ხელები, ავიფაროთ ბადეები. ჩვენს ჯანდაცვის სამინისტრო ძალიან კარგად მუშაობს ახლა ამ თემაზე და ამიტომ მოგვაწოდებს რეკომენდაციას და დაინტერესებული უნდა იყოს ყველა, რომ ეს რეკომენდაციები მოისმინოს. ყოველდღე იქნება ეს რეკომენდაციები, იმიტომ რომ ვუსმენ უკვე მე თვითონაც ახალ-ახალი რეკომენდაციები, რაც შემოა ჩვენი წერილობითაც მოგვია ჯანდაცვის სამინისტროდან, მაგრამ მაინც ჯობია. პირველი რაც უნდა გავაკეთოთ და რაც ჩვენ შეგვიძლია, ჩვენ თუ არ დავეხმარებ ჩვენ ჯანდაცვის სამინისტროს და ჩვენ სახელმწიფოს, ვერაფერს ვერ გავაკეთებთ, იმიტომ რომ ხელი ჩვენ უნდა დავიბანოთ, სხვებზე ჩვენ უნდა ავიფაროთ და ეს ელემენტარული ჰიგიენის ნორმები ჩვენ უნდა დავიცვათ. აი ფეხსაცმლიანი ქუჩიდან არ უნდა შეხვიდე სახლში, გარე დატოვო ეს ფეხსაცმელი, ან გარეცხო, მე ხელთათმანები შეიძინეთ და რა ვიცი, აბა მეტის გაკეთება ჩვენ იმუნიზაციაზე გინდოდაც, რომ ჩვენგანაც იქნება ექიმებისგან, ჩვენ იმას გავაკეთებდით. უნდა დაგვეხმაროთ მოსახლეობა. პანიკას არ აყვეთ, შიშს არ აყვეთ, მე მგონი ყველაფერი კარგად იქნება. იმუნიზაციაზე გინდოდათ, რომ იმუნიზაციასთან დაკავშირებით მინდოდა. იმიტომ ორი თვის ასაკში იწყება იმუნიზაცია. ბავშვი მოდის სამი თვის ასაკიდან ზოგჯერ პედიატრთან. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ზოგმა არ იცის, როდის უნდა მიიყვანოს ბავშვი პედიატრთან, განსაკუთრებით სოფლებიდან. ეს სადაც ანუ მოდის უკვე რომ ის აცრა გადასულია ტრანსპორტირებაც ალბათ. სადაც კეთება როტავირუსებზე. ეს არის საკმაოდ სერიოზული ვირუსებია და რაც ჩვენ ამ ვაქცინას ვაკეთებთ, ვასმევთ უფრო სწორად ბავშვებს, პერორალური ვაქცინა, კუჭნაწლავის ინფექციები მინიმუმამდეა დასული. ზაფხულში ძალიან ბევრი იყო ხომ და თუ მიგიქცევიათ ყურადღება, რომ თითქმის ძალიან ძალიან მინიმუმამდეა შემცირებული და იმ ასაკში მოდია ზოგჯერ როტას გაკეთების დრო უკვე გადასული აქვს, ვეღარ ვაკეთებთ ხო. ამიტომ ეხა ჩვენ ინფორმაცია არ გვაქვს ზოგჯერ, ეხა ეს ბავშვია დაბადებული, ან დაურეკოთ, ან მიუკითხოთ. ამიტომ უნდა მოუკითხოთ, დაიბადება თუ არა ბავშვი, უნდა მიიყვანოს იქ სადაც უნდა, თვითონ რომელ პოლიკლინიკაშიც, რომელ უფასოა ეს კლინიკა, კი, სადაც უნდა თვითონ იმ ბავშვს თვითონ აქვს დაზღვევის ნომერი, თავის პირად ნომერზე დაზღვევის ბარათი, სადაც უნდა იმ კლინიკაში გააქტიუროს, ოღონდ მიიყვანოს. ორი თვის ასაკში ტარდება პირველი აცრა, რომ შევაჯამოთ ასე ვთქვათ ორი სიტყვით. ხო და აცრაზე ნიკავებენ თავს, აი ძალიან არ ვიცი რა, იმიტომ რომ ძალიან განსაკუთრებით საშიშ ინფექციებზე ხდება აცრები. როგორ მოხდა აცრებით? მოხდა ყვავილის ლიკვიდაცია, პოლიომიელიტის ლიკვიდაცია, იგივე წითელა წითურაზე, რატო იკავებს ხალხი თავს არ ვიცი რა, იმიტომ რომ და იმის პაპილომავირუსი, აი ძალიან უთხოვ ჩვენ მოსახლეობას, ყველა მიცის ვისაც უწევს რა ასაკობრივ ჯგუფს, მოიყვანონ ბავშვები აცრაზე. ძალიან ძვირადღირებული ვაქცინაა შემოტანილი და ძალიან კარგი ხარისხის აცრად პაპილომავირუსზე და დაცული იქნებიან ჩვენი ბავშვები და ახალგაზრდები და გოგოები და მომავალში ქალები საშვილოსნოს ყელის ათვისებიანი სიმსივნეებისგან და რატო იკავებენ თავს არ ვიცი რა. ჩვენი მოსახლეობა ყველას უჯერებს ექიმის გარდა, მე ესე ვთვლი უკვე. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო გოლიკო საინტერესო საუბრისთვის. მე მინდა რომ ორი სიტყვით შევაჯამოთ ჩვენი საუბარი. მაინც ჩვილობის პერიოდზე ალბათ შევთანხმდით იმაზე, რომ ყველაზე მნიშვნელოვანია დედა გაეწერება თუ არა სამშობიარობა, მალევე მიაკითხოს თავის პედიატრს და მასთან ერთად კოორდინირებულად ასე ვთქვათ იმუშაოს იმისთვის, რომ ჯანმრთელი და
გონიერი პატარა აღზარდოს. და ერთ დავამატებდი კიდე თუ მომცენ მაგისნებას. რა თქმა უნდა. რა არის, იცი, ზოგჯერ აი პედიატრი და დედა, აი როგორ იცი, თანხვედრაში უნდა მუშაობდნენ ერთმანეთთან. აუცილებლად აი როგორ გითხრათ, შეიძლება აი ცოტა რაღაც ისევ ამობუხეშად, მაგრამ მეგობრები უნდა იყვნენ. კი, გეთანხმებით. ერთმანეთის ჯეროდეთ. რა თქმა უნდა. რაღაც აი წვილმანებსაც უნდა შეჯერდნენ. და მიიყვანოს იმ შვიდ ვიზიტზე ბავშვი. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო გოლიკო საინტერესო საუბრისთვის. ჩემს სვენელს მაყურებელს შევახსენებ, რომ დღეს საუბრობთ ჩვილობის პერიოდზე. ჩემი სტუმარი იყო პედიატრი გულომოდებაძე. შევხვდებით მომავალ ხუთშაბათს ახალი თემით. ნახვამდის.